საზოგადო მოღვაწეებს მემორიალურ დაფას გარდაცვალებიდან 5 ძეგლს კი 20 წლის შემდეგ დაუდგამენ. თბილისის საკრებულოს მერიისა და კულტურის სამინისტროს თანამშრომელთა ერთობლივმა სპეციალურმა კომისიამ ახალი დებულება დაამტკიცა. შექმნის თუ არა რაიმე უხერხულობას ახალი დებულება და რა დადებით მხარეებს ხედავენ ქალაქის საკრებულოში? შორენა კოკორაშვილი მოგითხრობთ. Хом гавс. Хо, уважаешь его. ქრივქეთევანს ჩვენს რეალობაში რომ ეცხოვრა და მისი სავლე საზოგადოებისთვის გამორჩეული პიროვნება ყოფილიყო, აგულისა და პიპინიას ძეგლს ნამდვილად ვერ გააკეთებინებდა. სავლეს გარდაცვალებიდან მის ქრივს 20 წელი მოუწევდა ლოდინის საოცნებო სურვილი რომ აეხდინა. დედაქალაქის მერიაში შექმნილმა სპეციალურმა კომისიამ დაადგინა, რომ გარდაცვლილ საზოგადო მოღვაწეებსა და გამორჩეულ პიროვნებებს ძეგლები და მემორიალური დაფები წლების შემდეგ უნდა გაუკეთონ. კომისიის წევრების აზრით, ქალაქი ძეგლებით გაივსო და ყოველთვის ძეგლით დადგა. Ма арамართებულია. Спонтанური და ესეთი სტიქიური ხასიათი ქონდა ამ ძეგლების დადგმას. კანონი ყველაფრის უფლებას იძლეოდა. კანონი რო კანონობდეს, ეს არ არის ისე ქაღალდზე დაწერილი. ეს იქნება უფრო ნორმალური და რეალური მეთვლი ვიდრე სპონტანურად დადგმული მაპატიეთ და ზოგ შემთხვევაში უგემოვნო ძეგლებისა, რომელიც ქალაქს იერსახესაც უკარგავს როგორც ზოგიერთი შენობა. ლევან ვარდოსანიძე წლებია ქანდაკებაზე მუშაობს. მისი ხელით არაერთი ცნობილი ნამუშევარი შექმნილა. ხელოვანი კომისიის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას შეცდომას უწოდებს და აღნიშნავს, რომ გაურკვეველია, რატომ უნდა დაჭირდეს 20 წლიანი ლოდინი იმ ადამიანის 8 წლის დაფასებას, რომელსაც ქვეყნის წინაშე დამსახურება მიუძღვის. როდესაც აკეთდება ცნობილი პიროვნების ძეგლი და ამას აკეთებს ასევე ცნობილი მოქანდაკე, ორმაგად ძვირფასი ხდება ის ქანდაკება. 20 წლის შემდეგ, ნუ მე არ მე დაეხლა რაღაც ესეთი რაღაც თქვა, მაგრამ ნუ უნდა მოესწროს სხვაც არა. აი ესეთი მომენტია და 20 წელი ეს საერთოდ წარმოუდგენელია, როდესაც მისი თანამედროვე არსებობს და მის თანამედროვეობაში მყოფი ადამიანი, აი მაგალითად იგივე მსახიობის ან სპორტსმენის ხასიათს იცნობს კარგად. მისი თანამედროვე ის უფრო იმ პერიოდში კარგად გამოაქანდაკებს. საკრებულოს წევრი ირაკლი აბესაძე კოლეგების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას ხისტოს უწოდებს და აღნიშნავს, რომ ეს ინიციატივა ბევრ უხერხულობას შექმნის. ასე მკაცრად ხოლმე 20 წლიანი შეზღუდვის დაწესება მიგვაჩნია, რომ ბევრ უხერხულობას შექმნის, ვინაიდან რა თქმა უნდა ჩვენ ყავს საზოგადოებრივი მოღვაწეები, რომლებიც სიცოცხლეშივე აღიარებულნი არიან და მათთვის მემორიალური დაფის თუ ძეგლის დადგმა არანაირ ეჭვს საზოგადოებაში არ იწვევს. მართალია, სოფიკო ჭიაურელისა და ოთარ მეღვინეთუხუციასის გარდაცვალებიდან 20 წელი ჯერ არ გასულა, მაგრამ საეჭოა, რომ 20 წლის შემდეგ საზოგადოებას ამ ხელოვანთა მიმართ განსხვავებული აზრი ჩამოუყალიბდეს.